გისმენთ რას ინებებთ? უკაცრავად, ეს გადამზადებული არ არის. არა, არაფერი მსგავსი, სანერვიულო არაფერია. თუ არის შესაძლებელი, მიქონია რომ სხვა მენუებს ვპრობ. ძალიან დიდი ბოდიშს მოგახსენებთ, თუ შეიძლება რომ ამოგცნათ. იცით, კერძებთან მაქვს შეხება და ვფიქრობ, ანუ არ არის სრულფასოვნად მოგემსახურებით, მაგის პრობლემა არ არის. გასაგებია, უბრალოდ მიჩენია რომ სხვა ვინმე ნორმალურად მოგიძს. ფილმით დიდ ბოდიშს მოგახსენებთ. უკაცრავად. რატო აბა? არ არის თქვენი საუბარი მოსაწონი. და ეს მოსაწონია, ესეთი ვიზუალიც მქონია, აქ რომ მუშაობ? თქვენი დამოკიდებულება არ არის. მე ის მიკვირს თქვენ რო არ გიყვირთ ეს ყველაფერი. უკაცრავად, თქვენთვის მიუღებელი რა არის? ესეთი ვიზუალის მქონე მუშაობდეს მსგავს დაწესებულებაში. ვიზუალი რა შუაშია მომსახურებასთან დაკავშირებით? ის თავის საქმეს აკეთებს და ვიზუალი აქ არაფერ შუაშია. ანუ ჩემთვის დისკომფორტია. აი რადგან ჩემთვის. თქვენ ესე იგი გარეგნობას აქცევთ ყურადღებას და არა სერვისს, რომ კი, შესაბამის არ არის დაწესებულებაში კი, ეს სწორი მიდგომა მე. წავიდით გერონამდე მოვიდით..